ხრამაისი არის კაცობრიობის ისტორიაში უმნიშვნელოვანესი დღე, ეს არის თარიღი, როდესაც ფაშიზმს, როგორც ანტიჰუმანურ იდეას, როგორც ბოროტებას, რომელიც წარმოადგენდა ადამიანების მიმართ განხორციელებულ მასშტაბური ძალადობის აქტს, საბოლოოდ დაესვა წერტილი. ჩვენთან საზოგადოების ნაწილი დღეს მიიჩნევს, რომ 9 მაისი ეს არის საბჭოთა კავშირის მორიგი გადმონაშთი, რომ მისი ადგილი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში აღარ არსებობს. ცხადია ის მეთოდები, რომლითაც ცდილობენ ბოლო დროს დაამკვიდრონ საქართველოში 9 მაისის აღნიშვნა, საუბარი მაქვს ეგრეთ წოდებულ უკტავთა პოლკის მარშებზე. ეს არის რუსეთში დაფუძნებული და შემდეგ კრემლის მიერ მიტაცებული მოძრაობის გაგრძელება და იგი მიზნად ისახავს ვეტერანების მიმართ გარკვეული სენტიმენტების გამოყენებას და ამაზე ახალი პრორუსული ნარატივის მშენებლობას. ცხადია, რომ ეს მიდგომა აუცილებლად არის დასაგმობი და ცალსახად უნდა ითქვას, რომ ჩვენ 9 მაისის გასააზრებლად, 9 მაისის აღსანიშნავად მსგავსი მარშები საერთოდ არ გვჭირდება. მაგრამ ისიც აუცილებლად სათქმელია, რომ მსგავსი ოდიოზური ჯგუფების მხრიდან მისი მიტაცების მცდელობის მიუხედავად ეს არაკნინებს ამ თარიღის ისტორიულ მნიშვნელობას. მაშ, რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს ფაშიზმზე გამარჯვების აღნიშვნა? ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ სამყარო, როგორი იქნებოდა იგი მეორე მსოფლიო ომში ნაცისტური გერმანიის გამარჯვების და სამყაროზე მესამე რაიხის გაბატონების შემდეგ. ეს იქნებოდა სამყარო, სადაც ერთი რასა, არიული რასა იქნებოდა დომინანტი, ეს იქნებოდა სამყარო, სადაც არ იქნებოდა ადგილი ხანასწორობისთვის, თავისუფლებისთვის, სამართლიანობისთვის, მრავალფეროვნებისთვის, ანუ იდეალებისთვის, რომელიც დღეს ცივილიზებული სამყაროს მონაპოვრად ითვლება და 9 მაისი სწორედ ამ იდეალების გამარჯვების ზეიმია. სწორედ 9 მაისის შემდეგ, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ითქვა ევროპაში, რომ არავინ არ უნდა ცხოვრობდეს სიღარიბეში, რომ არ შეიძლება ადამიანი გაირიყოს ცხოვრების ნაგავსაყრელზე დაავადების ან საკმარისი განათლების არქონის გამო. სწორედ 9 მაისის შემდეგ გავრცელდა მოსაზრება, რომ ყველა ადამიანი იმსახურებს ღირსეულ მოპყრობას. რაც შეეხება გამარჯვების დღის აღნიშვნის 8 მაისს გადატანას, ჩვენი წინაპრებისთვის, ომის ვეტერანებისთვის, რომლებიც ამ ომში მონაწილეობდნენ, მათთვის სწორედ 9 მაისი ასოცირდება გამარჯვების დღესთან და სწორედ ეს თარიღი არის მათი ისტორიული მეხსიერების ნაწილი. შესაბამისად, ფაშიზმზე გამარჯვების დღის 9 მაისს აღნიშვნა ეს იქნება პატივისცემა ამ ადამიანებისადმი, ომის ვეტერანებისადმი და მათი მეხსიერებისადმი. ცხადია, არავინ უარყოფს ამასთანავე იმ ფაქტს, რომ დღეს რუსეთი მეორე მსოფლიო ომში გამარჯვებას იყენებს საკუთარი იმიჯისთვის და რუსეთში რაც უფრო მიდის თაობა, რომელიც ამ ომს მოესწრო, რომელიც ამ ომში მონაწილეობდა, ეს თარიღი სულ უფრო და უფრო ყალიბდება ეროვნული თვითკმაყოფილების დღესასწაულად. მაგრამ ჩემთვის ისიც ცხადია, რომ ეს ომი ჩვენი ომიც იყო. მეორე მსოფლიო ომში დაიღუპა 300,000-ზე მეტი ქართველი და საქართველოში ძნელად მოიძებნება ოჯახი, რომელსაც ამ ომში დაღუპული ან დაშავებული არ ჰყავს. ქართული ნარატივი სწორედ ამ ადამიანების შესახებ უნდა ქმნიდეს მეხსიერებას, რადგანაც ფაშიზმზე გამარჯვება, როგორც უკვე ვახსენე, ეს არის კაცობრიობის ისტორიაში უმნიშვნელოვანესი თარიღი და ჩვენ ამ მოვლენის მონაწილეები ვიყავით. ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ის იდეები, რის გამოც იბრძოდნენ ჩვენი წინაპრები მეორე მსოფლიო ომის დროს. და თუ ჩვენ უარს ვიტყვით იმ ანტიფაშისტურ ტრადიციებზე, რომელზეც ჩვენ ვართ გააზრდილი, თუ უარს ვიტყვით მათ გადააზრებაზე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ განიარაღებას მოახდენთ ქსენოფობების წინააღმდეგ, რომლებიც ყოველთვის აქტიურდებიან ხოლმე ისტორიული კრიზისების და საერთო დაბნეულობის დროს. ეს ნიშნავს იმასაც, რომ ჩვენ განიარაღებას მოახდენთ აგრესიული უცხო სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომელიც მეორე მსოფლიო ომის ნარატივს თავის სასარგებლო, თავის ძალაუფლებრივ ინტერესებისთვის იყენებს და საფრთხეს უქმნის თავის მეზობელ სახელმწიფოებს. 9 მაისის აღნიშვნა ხაზს უსვამს საქართველოს წვლილს კაცობრიობის უკეთესი მომავლისკენ ცვლილებაში. ფაშიზმზე გამარჯვების დღეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ ვისწავლოთ ისტორიისგან, არასდროს გავიმეორებთ ის შეცდომები, რაც წარსულში დავუშვით და ყოველდღიურად ვებრძოლოთ ფაშიზმს თანამედროვე სამყაროში. ამავდროულად მიმაჩნია, რომ 9 მაისი უნდა იქცეს თარიღად, როდესაც ჩვენ არამარტო გავიხსენებთ გმირულ ისტორიებს ან უდიდეს ტრაგედიებს, არამედ გარკვეულწილად დავფიქრდებით კიდეც იმაზე, თუ რამ გამოიწვია კაცობრიობის ისტორიაში უდიდესი კატასტროფა, მეორე მსოფლიო ომი. 1914 წელს ფრანგი სოციალისტების ლიდერი ჟან ჟორესი, უდიდესი ანტიმილიტარისტი, წერდა, რომ კაპიტალიზმი ისევე ატარებს თავის თავში ომს, როგორც ღრუბელი ელჭექს. სწორედ მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში გაბატონებულმა მილიტარისტულმა კაპიტალიზმმა მიიყვანა კაცობრიობა თვითგანადგურების პირას და 9 მაისი უნდა იქცეს თარიღად, როდესაც ჩვენ მოახდენთ მეორე მსოფლიო ომის ისტორიულ მატერიალისტურ პოლიტეკონომიურ ანალიზს და დაუფიქრდებით იმაზე, თუ რა კატასტროფამდე შეიძლება კაცობრიობა მიიყვანოს გამალებულმა შეიარაღებამ და მილიტარიზაციამ. 9 მაისი ომის დასასრულის დღესასწაულია, ეს არის მშვიდობის დღესასწაული, ეს არის დღე, როდესაც ჩვენ ვიხსენებთ, პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, რომელთაც თავი მშვიდობისთვის გაწირეს. და ეს არის დღე, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთმანეთს არ ვეომოთ, რომ არ ვიყოთ აგრესიულები, რომ უფრო მეტად დავაფასოთ ის მშვიდობა, რომლის გადარჩენაც გიგანტური კატასტროფის ხარჯზე მოხერხდა. და მიუხედავად იმისა, რომ ომის ვეტერანები 9 მაისს აღნიშნავენ სამხედრო ფორმაში, თავად ეს დღე მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ადამიანებს ეს ფორმა გაეხადათ. მილიონობით ადამიანმა ფორმაში და მის გარეშე თავი გაწირა იმისთვის, რომ მომავალში ამ ფორმის ჩაცმა ადამიანებისთვის საჭირო არ ყოფილიყო.